ესე კარგია და გავიდეთ. ჩამოვარდა გუნდში ეს ილუზიონერი ხელოვნება, ანუ სასცენო ხელოვნება, რომლითაც გავახარებდი ბავშვებს. ნუ თან გავაოცებდი. აი იქიდან წამოვიდა, რომ გამხდარიყავი ცირკის მსახიობი. ქალაქ კრასნოდარში მუშაობის დროს, როდესაც დავიდოდი ქუჩაში, დავინახე განცხადება, რომ საცირკო სახალხო ცირკი ფანტაზია მოსამზადებლად იღებს თავის სტუდიაში მომავალ მოსწავლეებს. ნუ მივედი სტუდიაში, ჩავეწერე, პატარა განათლება მივიღე, შემდეგ წამოვედი თბილისის სახელმწიფო საესტრადო საცირკო ხელოვნების სახელმწიფო სასწავლებელში ჩავაბარე, ვსწავლობდი, დავამთავრე, ავიღე დიპლომი. ნუ ანუ მე ჩემში ვიპოვნე ჩემი მე. დიდი ემოციები იყო, როცა თბილისის სახელმწიფო ცირკში, აი აქ არის აფიშებიც, ჩვენი ახალგაზრდული კოლექტივი, ჩვენ მსახიობები ვთვლიდით ბუკეტებს. ანუ ვინ მიიღებდა 20, 25-ს და იმის მიხედვით იყო შეფასებული იმ დღისით, ვინ უფრო მეტი დაიმსახურა. პირველი ემოცია პირველი სცენიდან სცენაზე გამოსვლა იყო. მე ვფიქრობ, რომ როგორც სხვა ხელოვნებას ვთქვათ, უწყობენ ხელს და მოჩიება სახელმწიფო, ისე საცირკო ხელოვნებაც არ არის დასაკარგავი. ვიყავ თბილისთან შეხვედრაზე საგარეჯოში ბატონ გიორგაძესთან მომავალი განვითარების კონცეფციაში შეიტანეს საცირკო ხელოვნება, იგივე სასწავლებლის სახელმწიფო სასწავლებლის აღდგენაც, პროფესიონალი კადრის გამოშვებას, ინფრასტრუქტურაც, მაგრამ ჯერჯერობით პარლამენტსაც არ დამტკიცებია ეს, უბრალოდ ქაღალდი ქაღალდზე დარჩა. თითზეც ჩამოსაფლარი ხალხი დავრჩით ქვეყანაში. ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი, მე ახლა დავბრუნდი, 21 წლის განმავლობაში უცხოეთში მოღვაწეობდი, წასულები არიან და დაბრუნებას აღარ აპირებენ. არ აპირებენ, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ თავიანთი პროფესიონალური საქმე მოახდანონ თავიანთ ქვეყანას. მაყურებელზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, მაგრამ დარბაზში 1000 კაცი ზის თუ 100 კაცი ზის, შენ ეს ისე უნდა მიიღო, როგორც 1000 კაციანი დარბაზი. რა თქმა უნდა, 1000 კაცის დატვირთვაში უფრო დავსვებს, ვიდრე ვთქვათ 100 კაცს, მაგრამ იმ 100 კაცმა რა დააშავა, იმ 100 კაცთანაც უნდა ითამაშო ისეთი კარგად, როგორც ითამაშებდი შენ 1000 კაცთან.